პიანისტი ანა ყიფიანი კანადის საერთაშორისო საფორტეპიანო კონკურსზე 200 მონაწილიდან საუკეთესო 6-ეულში მოხვდა და საპატიო ლაურეატი გახდა. ანა მთელი კონკურსის მასშტაბით კლასიკური ნაწარმოების კერძოდ მოცარტის საუკეთესო შემსრულებლად დასახელდა და ასევე მაყურებლის სპეციალური პრიზი დაიმსახურა. ახლა თავად ანა შემოგვიერთდება სტუდიაში და მოგვიყვება ამ დიდი წარმატების შესახებ. კიდევ ერთი წარმატების შესახებ ანა. და გილოცავთ პირველი გილოცავთ. გილოცავთ ფელიგული და მოდი იცი რა არის. დაიწყე რამდენი ჯილდო გაქვს აქ. ვიზუსტად ვიცი რომ ფელი გადაცემა არა ყო. კი, და იცი როგორი ხო? მაყურებლის სიმპათიის გამოსავლენად უნდა მიგეცა ხმები რა Facebook-ის ან სოციალურ სერვის მეშვეობით. ანამ რა თქმა უნდა არაფერი არ მოიმოქმედა, არც გააზიარა, არც არავის მოუწოდა რომ ხმისთვის ხმა მიეცა და შემთხვევით მისმა პედაგოგმა ნუცა ჭირაქაძემ მითხრა მე ეს ამბავი და ავტეხეთ ერთი ამბავი რა თქმა უნდა სოციალურ ქსელში და ისედაც ალბათ გამარჯვებდა, მაგრამ ჩვენც რაღაცა პატარა წვლილი შევიტანეთ. მაგრამ რატო არ აზიარებს საკუთარ წარმატებას? ის რაშია საქმე, საერთოდ ზოგადად უცნაური დრო მოვიდა ძალიან ამ პანდემიის გამო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ კონკურსებმა გადაინაცვლა ყველა ინტერნეტში წეში და არა ვარ ამას ვიჩვეული, იმიტომ ხა ძალიან ხშირად ვიღებდი მონაწილეობას კონკურსებში და ან ეს ყველაფერი ხდებოდა ლაივ რეჟიმში, მაყურებელი გვისმენდა და თვითონ ანონიმურად იძრავდა ხოლმე. ეხლა ჩვენ არავისთან ესეთ კონტაქტში არ შევდიოდით მონაწილეები და არ ვთხოვდით ახლა დამიჭირეთ ხმა და გააზიარეთ და რაღაც და ეს ახლა ჩუმად ხდებოდა ეს ყველაფერი, ისე როგორ ხდებოდა. ეხლა პირველად ესეთი ამბავი რო იყო, რაღაც ცოტა მორიდების ის ქონდა შეგზნება, რომ ანუ თხოვნის სახე არ მინდოდა რა ქონდა და რაღაც, მაგრამ მერე მითხრეს რომ ანუ ესეთი სიტუაციაა და სხვა გამოსავალი არ არის, ამიტომ უნდა გააზიარო და ჩემგან გააზია. მერე უკვე დავიწყე მეგობრებით ჩაერთვენ ოჯახის წევრები რაღაც და მერე უკვე დავდე, დაკრული დავდე და დაკრულის მიხედვით უკვე ანუ რასაც აძლევდი ხმას რომ გაეგოთ. მოდი აი უკანასკნელი წარმატების შესახებ გითხარი, რას ნიშნავს კანადის საერთაშორისო საფორტეპიანო კონკურსი, ხო? ამ კონკურსზეც მოგვიყარა. ექსელში მოხვედრა რამდენად მნიშვნელოვანია? იცით აი ძალიან კარგი გამოცდილება რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის პირველი არის ონლაინ რეჟიმში კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ მანამდე რამდენად საინტერესო გამოცდილება იყო შენთვის ან რამდენად რთული? იცით არის საინტერესო იყო, მაგრამ რთული იმდენად არ იყო, იმიტომ რომ მე მიყვარს სცენაზე ყოფნა და უშუალოდ იმ მომენტში რაღაცის შექმნა და შედეგის მიღება. ეხლა ეს ჩანაწერი უკვე შესრულებული არის, უკვე დამთავრებული არის როგორც კინო და უკვე უშვებ და იღებ და მე მიყვარს აი თეატრალური მომენტი, რომ აი ყოველ ჯერზე რაღაც ახალის მიწოდება და ამის შეგზნება რო არ მქონდა უშუალო კონტაქტი მაყურებელთან და მსმენელთან, რა თქმა უნდა გულდასაწყვეტია, მაგრამ ნუ რაღაც ბოლოს აპლოდისმენტები, რასაც მიჩვეულია და ყველა ის თავარია მაგის გამო. აი ამის გარეშე რა შეგრძნება? აი მე ძალიან რთული, ძალიან ისე მენატრება, რომ აი არ ვიცი, ნუ სცენა მეცანიობა მეზარება, მაგრამ სცენაზე დგომა ძალიან. თვითონ კონკურსის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მაყურებელს. და რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ეს ჯილდო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდიუსერის ფოკუსირება ხდება იმ ადამიანებზე, ვისაც გადაჭიმა იჭერენ. კარიერულ წინსვლაში რამდენად დაგეხმარება შენი აზრით? ესე იგი, პლატფორმა უფრო დიდი იყო, რადგანაც ეს ონლაინ რეჟიმში რომ მიდიოდა ამის ტრანსლირება, ძალიან ბევრი ადამიანმა ნახა. ფაქტიურად უპრეცედენტო დიდი რაოდენობის მონაწილეები იყო, იმიტომ რომ ეხლა ფიზიკურად ჩასვლა როგორც წესი უფრო რთული არის კონკურსზე და ზოგადად 50-დან 100-მდე მერყეობს ხოლმე და ეხლა 200 ანუ ვისაც არ გაუჭირდა ასე თქვა ყველამ გააგზავნა განცხადება და ძალიან რთული არჩევანი იყო და მე მან ბავშვებს გადავხედე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი მონაწილე შემოხვდა, რომელთანაც ხშირად მიმიღია კონკურსში მონაწილეობა და საკმაოდ ძლიერი და ერთ-ერთი მოწინავე პიანისტები იღებენ მონაწილეობას და ამ კონკურსმა განსაკუთრებით მე რაც მომცა გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ეს სპეც ჯილდოები და ლაურეატობა ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მე გუშინ მივიღე იმეილი მათგან, რომ როგორც პანდემია დამთავრდებაო, თქვენთანო ვაგრძელებთ პროფესიულ თანამშრომლობას, ეს იქნებაო როგორც კონცერტებიო, ასე ვიო მომავალში ჟურის წევრი და ზუსტად ამის გამო ეს ჩვენთვის სასიხარულო არის კარიერულად. ხო, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი პლატფორმაა მართლა და მაყურებლის კითხვა დაგავიწყდა სხვათა შორის ის უნდა დაგეწყო. ხა, მართალია. მაყურებლის პრიზზეც ვისაუბროთ და მე უკვე იმ კითხვას დავსვამ. მაყურებლის პრიზი ძალიან მნიშვნელოვანია, რა? მაყურებლის პრიზი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველა და ძალიან მიხაროდა ხოლმე, როდესაც კონკურსზე ამას ლაივ რეჟიმში ვიღებდი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოხდი და ემოცია მოდის მაყურებლებსგან და ვთვლი რომ განსაკუთრებულად სასიხარულოა ეს პრიზი, რადგანაც ერთი არო პროფესიონალი ჟურის წევრი გაფასებს და მეორე, როდესაც ჩოლ სწორული სმენელის და მაყურებლის სიმპათიას იმსახურებს, ესე იგი
რაღაც განსაკუთრებულად მათ დაიმსახურა მოწონება. მაყურებელი შესაბამისად უფრო მეტი იყო ვიდრე ლაივ რეჟიმში არის. იცით არის მეტიც ყოფილა რა თქმა უნდა, მაგრამ მეტიც ყოფილა, მაგრამ სულ სხვა შეფასება არის, იმიტომ იმ მომენტში იმ ქმნი თავისთავად. შენთვის სრულად უცხო ადამიანები გიჭერენ ხართ იმ კონკრეტულ მომენტში, ხო, როდესაც კონცერტზე. აი ერთი მომენტი არის, რომ ამ ონლაინ რეჟიმში შეიძლება ისეთი ჩანაწერის გაშვება, რომელსაც აი მთელი დღე მოანდომებ, მაგალითად ერთხელ ჩაწერ, მეორე დუბს გაუშვებ, მიადეს და აი საუკეთესო ვარიანტს ამოვარჩევ და რომელიღაცას გაუშვებ და რეალურად ლაივ რეჟიმში ეს ხარ ხდებოდა. ერთხელ გადიხარ, ის შენი რაღაც მინუსები თუ არაპერფექციონისტული დაგვრდ, მაინც რაღაცას ხუნდი და ეხა რაღაც ხრი შევა უფრო მარტივი არის, იმიტომ შენ კომფორტი ზონაში ხარ, დარბაზში ხარ თუ სახლში ხარ, ანუ ნებისმიერ ადგილას შეგიძლია ჩაწერო და მე რაღაც გადავწყვიტე, რომ მაინც საკონკურსოს გამეგზავნა ჩანაწერი, რომელიც იყო აი იმ მომენტში ჩაწერილი და დამთავრებული. მე რამე დუბლი. ერთ დუბლიანი. ერთ დუბლიანი. აი ეგრე. მეცადინეობა მეზარებაო აღნიშნა, ხო? აი ეს პანდემიის პერიოდმა კიდევ ხوار გაამძაფრა შენია შეგრძნება, იმიტომ რომ ხელოვნები ხშირად ამბობენ, რომ აი პანდემიის პერიოდში არაფრის გაკეთება სურთ, რაღაცა ესეთი ცოტა პესიმისტური განწყობა აქვს ხოლმე. ეს შემთხვევაში ფსიქოლოგიური მდგომარეობა. იანი ზართული არის, იმიტომ აქტიური ცხოვრებიდან ესე ყოველთვე რამოდენიმე ჯერ გადაფრენა მქონდა და კონცერტები და კონკურსები, ახლა უცებ გამოვიდა რომ არაფერი არ არის. კი, მიყო ცოტა დეპრესიული მომენტები, მაგრამ ნუ ვთვლი რომ პირიქით რაღაცნაირად დადებითად უნდა გამოვიყენოთ ეს დრო და სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის, მაგრამ დიდი მეც ვიტოვებ რომ ძალიან მალე გადავლის, იმიტომ ძალიან კარგი შემოთავაზებები მქონდა. უბრალოდ უკვე დაგეგმილი იყო, ბილეთები იყო გაყიდული ფესტივალებზე, კონცერტებზე, ეს ყველაფერი გადაიდო, ხო? ანუ გადაიდო, მაგრამ ნაწილი გადაიდო, ნაწილი ჩაიშალა. ნაწილი ჩაიშალა და ეხლა უკვე მომდის ოფიციალურად ამ ორგანიზატორებისგან, რომ აი კულტურის მინისტრებს უკვე საჩივრებს უწერენ საფრანგეთში, ესპანეთში, იმიტომ არ ტარდება არაფერი და რაღაც პროტესტის ისაა აქვს, თუმცა ყველაფერი ნალაღდგებავ და კონცერტები რატო არის? ჩვენთან ასე გრა. ძალიან ძალიან რთული სიტუაცია. ძალიან. ან აი კახა მახსენა, რომ მაყურებლებს შევპირდი, რომ ეს კითხვა უნდა დამესვა შენთვის, იმიტომ რომ სანამ შენ შემოხვიდოდივს ანიგენებაშულს ქონდა ძალიან საინტერესო მიმოხილვა. აა მაინტერესებს იცი რა, ასეთი შეკითხვა მინდა კითხო. შენ თვითონ აირჩიე თუ არა ეს პროფესია? და რამხელა ასე ვთქვათ, როგორი რამხელა როლი ითამაშებს მშობლებმა? იმიტომ შენ შემთხვევაში გამართლა და არის ხოლმე შემთხვევები, როცა არ ამართლებს და ასე ვთქვათ, რაღაცა აი პატარა ძალადობასთან გვაქვს საქმე, ზოგ შემთხვევაში დიდთან, ხო? მაინტერესებს აი შენ ბავშვობიდან უკრავ ხო და შენ თვითონ გაცნობიერებულად ქონდა ამის სურვილი, მუსიკა ბავშვობიდანვე იყო შენი სამწლიდან ვუკრავ და ნუ ეს ესე ვთქვა შემთხვევით გამოვიდა საერთოდ ამ პროფესიის საჩვევა და ძალიან დიდ შრომას მოითხოვს. ძალიან დიდ და მე სულ ხაზგასმით ვამბობ რომ ან ჩემი მშობლები რო არ ყოფილიყო, დედაჩემი რო არ ყოფილიყო განსაკუთრებულად, მე ამას ვერ მივახწევდი, იმიტომ რომ ვიცით რა არის, ერთი არის რომ მე მოვწოს და მინდა, მაგრამ ის პასუხისგებლობა ძალიან დიდი როლი აქვს დაკისრებული მშობელს, იმიტომ მანაც უნდა გადადოს თავისთავად იმისთვის რომ რაღაც შედეგი მიიღოს, იმიტომ ხა დედაჩემი ექიმია და მახსოვს კლინიკიდან მორბოდაღაც პაციენტებს ტოვებდა რომ მოსულიყო, რაღაც ჩაეწერა ის დავალება მასწავლებელი, რასაც მაძლევდა, მე უკან გარბოდა, მე იქეთ რაღაც პრობლემები იყო, რომ ეხა გადაწყვეტეო შენ რა კონსერვატორიაში გინდა ვსწავლაო თუ კლინიკაში ყოფნა და რა თქმა უნდა დიდი მსხვერპლი არის როგორც მშობლის მხრიდან, ისე ჩემი მხრიდან, მაგრამ ანუ ეხა გაუთოცნობიერებელი იყო, მეტო პატარა ეხა სამი შენი სასურველი ხო ემთხვეოდა აი ყველაფერს არ იყო ჩემი სურვილი, მაგრამ მე უკვე ბუნებრივად ბუნებრი საათი გიწევს და ან პატარა შანსი არ არის. ხო, მე ვიყურებოდი ფანჯოდა და მინდოდა ეზოში ყოფნა და დედაჩემი არ მიშვებდა ეზოში, იმიტომ და მე მეცადინე რაღაც იყო დაგეგმილი. პროტესტი ქონდა, მაშინ გახსოვს რომ აი ბრაზდებოდი. პატარა რომ ვიყავი ქონდა პროტესტი, იმიტომ ხა ძალიან მინდოდა ცეკვა თამაში და გარტობა, მაგრამ ნუ ეს ის აი ახლა დღევანდელი გადმოსახედიდან ამათ ღირდა, მაგრამ ხომ არის შემთხვევები, როცა ვერ გაამართლებს. ხო, თუნდაც შენი შვილი იმ შე. ხო, ეს ყობა დედაჩემა ის რაღაცა შვილი. ხანდახანებს და უბრალოდ ვერ შეძლებს, რომ გამოვიდეს კარგი პიანისტი. და უბრალოდ გადაიტყობა დედაჩემა იმ ხრივ, რომ ანუ ეს ზოგადი განათლება ძალიან ბევრ რაღაცას ცდილობდა, რომ ბევრი რამე ყოფილიყავი დაკავებული მუსიკის გარდა, იმიტომ რომ ეტყობა პროფილურად მხოლოდ მუსიკაზე რო ყოფილიყავი ორიენტირებული, ძალიან უინტერესოა ის. და სწორედ დღეს მადლობელი ხარ, რომ დღეს მადლობელი ვარ კიდე. ძალიან კარგი. მგონი აქ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ ვსაუბრობდით, რომ აი ის დაიჭირო რისი განვითარებაც მე ღირს და აი ეს მომენტია სწორედ მე მგონი კი ნამდვილად ასეა. მომავალში რა გველოდება?
რთულია გეგმებზე საუბარი, მაგრამ არაფერი არ ვიცი, იმიტომ ესე ყოველ დღე მომდის რაღაც იმეილები, თუნდაც ამ კანადის ფესტივალიდან რომ ესე იგი კონკურსიდან რომ გელოდებით რომ დის დამთავრდება, მაგრამ არ ვიცი და თარიღს ხოლმე წერე, მანამდე იყო რომ აი რაღაც 22 ივნისს უნდა ჩამოყვიდე კონცერტი და ეხლა არის აი როცა პანდემია მოურჩება და როცა იმას მოგცემ აი უფლებას და ნუ ძალიან რთული არის და კონკრეტული რიცხვი არ არსებობს არანაირი. არაფრის. მე გისურვებ რომ ძალიან მალე გაიხსნას საზღურების დარბაზებით, საკონცერტო დარბაზებით და ჩვენ შევძლოთ შენს კონცერტებზე დასწრება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან შემატკივრობისთვის სულ გძნობთ და ველოდებით ჩვენს უულებ წარმატებას კიდევ და ჩვენ ფეხდახეს სულ გამოგყვებით. და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას თითოეულ ჩემს ხარდაჭერს, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, ძალიან დიდი რაოდენობით მოლოცვა მივიღე და ყველას ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა შენ. სანამ შემოხვიდოდით საუბრობდით როგორ მოგწონ ხარ. ხო, კი, ყველანაირად და ყოველდღე. პროფესიულად, გარეგნულად ასე შემდეგ. მადლობა, მადლობა. დიდი მადლობა, დიდი წარმატებას გისურვებ და სულ მალე გვენახოთ შენი კონცერტები და ჩვენს მონაწილეები ყოფილიყავით.